იყო ერთგვაროვანი პრობლემა აკვარიუმი, რომელიც თავდაცვისა და უსაფრთხოების საკითხებს შეეხება. მე შეიარაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით მემსაძე ვარ. ჩვენი სტუმარი არის დღეს არმიის თადარიგის ვიცე-პოლკოვნიკი ზაზა ქვარაია. გამარჯობა ბატონო ზაზა. გამარჯობა ბატონო დავით. მადლობა მინდა მოგიხადოთ თქვენ დღევანდელ ასე ვთქვათ ეთერში მოწვევისთვის და ასევე მინდა მადლობა მოუხადო რადიო საქართველოს. მე დღეს მივწვი ადამიანის სტუმრად, რომელიც არის თავისი 45 წლის ასაკში აფხაზეთის და სამაჩაბლოს ომების მონაწილე, რომელმაც სულ რაღაც ასე შეიძლება ერთი თვე არის ითქვას, რაც დატოვა შეიარაღებული ძალები და კარგად იცნობს იმ არ მინდა ამ ტერმინის ხსენება, მაგრამ იმ ბუდეს, სადაც მაინდამაინც ეროვნული სული არტრიალებსა და პატრიოტიზმის დეფიციტი. თუ რატო ამას გადაცემის შუამაწილში ვისაუბრებთ, მაგრამ როგორც ასეთი ღალატი და რა მოხდა განსაკუთრებული ისეთი, რასაც უმალავენ ქართულ საზოგადოებას, რაც უცნობია თითოეული თქვენგანისთვის და სახეზე გვაქვს ის რეალობა, რაც დამიმახეთ მოქალაქეებმა, რა მე არ ვაკეთებ პერეფრას მანდამაინც არჩევნებთან, მაგრამ ასე ხდება მაშინ, როდესაც ვითარდება ინფარქტი. პატარა წყენებიდან გროვდება ყველაფერი და შემდეგ დგება ფატალური შედეგი. ასე არის ომში, ასე არის პოლიტიკაში, ასე არის მედიცინაში. 2008 წლის ომთან დაკავშირებით ალბათ დავიწყებ ამ ამბებს. ბატონი ვლადიმერ ჩაჩიბაია არის დღეს გენერალური შტაბის პირველი უფროსი ადამიანი, პირველი ფორმიანი. ბატონო ზაზა, მოდიოდით რა თქვენ ამ ეთერში, მანამდეც პირველ არხთან მე მოვისმინე თქვენი საჯარო განცხადება. მე როგორც ოფიცერი, როგორც მოქალაქე შეშფოთებული დარჩი. შეგიძლიათ რომ უთხრათ მსმენელს რა გაიგონეთ თქვენ სახმისში, რაზე იყო ლაპარაკი, როცა კოდორის ხეობა, მე ასე ვიტყვი, მოღალატეობრივად ჩააბარა ქართულმა მხარემ. მადლობა, კი ბატონო, ძალიან ასეთი მძიმე შეკითხვა არის ეს და კარგია რომ ასეთი მძიმე შეკითხვით ვიცხებთ ეთერს. პოლკოვნიკ ჩაჩიბაიას, მაგ დროისთვის პოლკოვნიკ ჩაჩიბაიას მე ვიცნობდი, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში. მას გაჩნდა გარკვეული ავტორიტეტი გააჩნდა იმ პერიოდისთვის ჯარში. ომის პერიოდში ბატონი პოლკოვნიკი ჩაჩიბაია იყო განათლების სარდალი, ის რაღაცა გარკვეული თვეების წინ დაბრუნდა მისი, ასე ვთქვათ, ამერიკის ტურნედან, სადაც მიიღო ბოლო, ასე ვთქვათ, სტადიის სამხედრო განათლება, ანუ დაამთავრა ვორ კოლეჯი. და ავტორიტეტი, როგორც გითხარით, ამ პიროვნებას საკმაოდ მაღალი ჰქონდა ჯარებში. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ იმ მომენტს, რასაც მე შევესწარი, მე მსახურობდი აკადემიაში, სულ რაღაცა 2 თვით ადრე ომის დაწყებამდე 8 ბრიგადის მეთაური და შტაბის უფროსი საერთო ჯამში გათავისუფლებული იქნა თანამდებობებიდან. მე აღმოჩნდი, როგორც მესამე ბრიგადის შტაბის უფროსი აკადემიაში, სახმელეთო ჯარების ოფიცერთა მომზადების კურსის უფროსად და ომში, აი ზუსტად აი ამ ამბულაში ფაქტურად გამოჩნდი. Ну, сардали თავისთავად ერთ მომენტში მოვიდა ჩვენთან, ვარიანში ვიყურებოდით, ვიყავი მე, ვიყავით პოლკოვნიკი ლონდარიძე, აკადემიის რექტორი და იყო ჩვენი აკადემიის სერჟანტი რევაზ ციტური. ტელეფონმა დაურეკა ბატონმა პოლკოვნიკს, ბატონ პოლკოვნიკს ჩაჩიბაიაზე, ჩაჩიბაიაზე დიახ საუბარი. ურეკავდნენ კოდორიდან, მივხვდი რა თქმა უნდა, რომ ურეკავდა ზურა აგლაძე, იმ დროისთვის ზურა აგლაძე იყო კოდორში, ასე თქვა, ჩვენი ძალების ხელმძღვანელი, სარდალი. და როგორც გაერკვა საუბრიდან, მდგომარეობა გაურკვეველობა იყო ძალიან დიდი, ფაქტურად არ იცოდა ბატონმა ზურაბი თუ რა უნდა გაეკეთებია ქვედანაყოფს. ამ პერიოდისთვის უკვე ქართულ შენაერთებს ჰქონდა მიღებული ნიტიტება, ბრძანება, რომ დაეხიათ უკან და ბატონი პოლკოვნიკი ჩაჩიბაია უბნება, ესე იგი, ზურა აგლაძეს, რომელთანაც მინიმუმ საჰაერო მანძილით გვაშორებს 250 კილომეტრი, სადაც აბსოლუტურად არანაირი ცდომა არ აქვს რეალურ მდგომარეობასთან, რაც ამ მომენტში მიმდინარეობს კოდორში. ის უბნება თავის რჩევას, თავის მითითებას, რომ მან უნდა დატოვოს კოდორი. Ну, მე, რა თქმა უნდა, როგორც ოფიცერი, მაიორი ვიყავ იმ პერიოდისთვის,
მუთხარი რომ ბატონო პოლკოვნიკო თქვენ არ გაქვთ მეთქი უფლება ჩაჩიბაიას ხარია პოლკოვნიკ ჩაჩიბაიას თქვენ არ გაქვთ უფლება მეთქი როგორც პირველ რიგში როგორც ადამიანს რომელიც ძალიან დაშორებულია იმ სივრციდან სადაც რაღაცა გარკვეული მოვლენები მიმდინარეობს მეორე თქვენ არ გაქვთ უფლება როგორც განათლების სარდალს იმიტომ რომ არანამდებობრივად რომ მისცეთ ასეთი მითითება ან რჩევა ან ასე შემდეგ და მე რაც იყო ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ არ გაქვთ უფლება რომ მისცეთ ასე ვთქვათ ესეთი მნიშვნელოვანი ადგილის როგორც კოდურია მისი მიტოვების ასე ვთქვათ რჩევა ну и რა თქმა უნდა შეშფოთა მას დაეთყო ეს სახეზე ну იქ ვერაფერი ვერ თქვა ეხლა სიტყვია და იცოდა თვითონაც ამის უფლება რომ არ ქონდა რა თქმა უნდა იცოდა რომ ამის უფლება არ ქონდა მაგრამ ეს გააკეთა და მე უთხარი მას იქვე ბატონო პოლკოვნიკო თქვენ ამაზე პასუხს აგებთ მეთქი იმიტომ რომ თქვენ რაც გააკეთეთ ეს არის ღალატი ამის რომ მოწვევები ფაქტურად პოლკოვნიკი ვონდარიძე არის და ასევე არის მასტერ სერჟანტი მციტური რომელიც ამ ეტაპზე ჯარიდან არის დათხოვნი პოლკოვნიკი ვონდარიძე ალბათ თემაში მე ალბათ სადღაც ვახსენებ დღეს ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ასე ვთქვათ წამყვანი პირია კი ტარიელი იქი იახტია დიახ ბატონი ტარიელზე მე აქვე ვიტყვი რომ არის ძალიან კარგი მეთაური მე პირდაპირ ეთერშიც შემოიწორე და ძალიან კაი პიროვნება ძალიან კარგი პიროვნება დიახ მე ლაივით მივმართე არანაირად არ მინდა დავიჯერო რომ თქვენ შეგიძლიათ მეთქი იდგეთ უბრალოდ აი ამ ძალის გვერდით და ვთხოვე მას რომ გარიდებოდა ნუ როგორც ჩანს ეს მისი არჩევანი მისი არჩევანი არის დიახ მაგრამ რაც შეეხება მე ხლა ცოტა გავახანძლიობ ამას მინდა რომ ეს თემა სრულად დავფარო შემთთვის წარმოუდგენელი იყო რომ დავბრუნდით ანუ 11 აგვისტოს დისლოკაციის ადგილებზე წარმოუდგენელი იყო ჩემთვის რომ პოლკოვნიკმა ჩაჩიბაიამ ანუ ადამიანმა რომელსაც ჯარი პატივს სცემდა და ვიცოდი რომ ეკლესიაშიც ასე ვთქვა რაღაც გარკვეული სკონდა რა ადამიანს რა ნუ ეკლესიურად ცხოვრობდა რა აი ასეთი რაღაცის გაკეთება შეეძლო და მოუხმე მას და უთხარი ბატონო პოლკოვნიკო მეთქი ჩვენ ვალდებული ვართ მეთქი როგორც ოფიცრები მივიდეთ საპატრიარქოში და უთხრათ საზოგადოებას რომ ის რაც 2008 წელს დღეს მოხდა აი რაღაცა 1 საათის 2 საათის უკან ის არის ქვეყნის ღალატი მე ხლა თემას რა თქმა უნდა ბოლომდე ვერ გავშლი შეიძლება ეთერმა არ მოგცეს ამის საშუალება მაგრამ ადამიანები 90% ვინც 2008 წელს იმსახურა ისინი დღეს არ მსახურობენ შეიარაღებულ ძალებში და ეს ყველაფერი შეგნებულად მოხდა მხოლოდ ამ მხოლოდ ერთი მიზეზით ამ ადამიანებმა იცოდნენ სიმართლე იმის შესახებ თუ 2008 რა იყო როგორ დაიგეგმა ეს პროცესი როგორ განხორციელდა და რა მოღალატეობრივი პოლიტიკა აწარმოა იმ დროინდელმა ფაქტურად ხელმძღვანელობაში იქნება თუ ხელისუფლებაში მყოფმა პირებმა იმისათვის რომ 2008 წელი დამდგარიყო და იმისათვის რომ დღესაც ვიმკით აი ამ ყველაფერს შედეგებს და ყველაზე უფრო უარესი რა არის დღეს პოლკოვნიკი ჩაჩიბაი უკვე გენერალ-მაიორი ჩაჩიბაი არის ის არის გენერალური შტაბის უფროსი და მას ხელთეწიფება რომ იგივე მდგომარეობაში ჩააგდოს ჩვენი სახელმწიფო თუ ამის ასე ვთქვათ ბრძანებას მიიღებს გარკვეული წრეებისგან უფრო ფატალური შეგედურების მონტანი აღმოჩნდება ეს რა თქმა უნდა ქვეყნისთვის ბატონო ზაზა ამ ქვეყანაში როგორც გითქვიათ და პროგნოზი მიგიციათ ბატონი ჩაჩიბაიას ქმედებისთვის ეთყობა უკუღმა და ყველაფერი მოწობილი და დაშჯა და წინაურებად მოქმედებს უკუღმა ეს ასინეთა როგორც ამბობს ჭაბუავერეჯიბი თავის უკვდავ საგაში დათათუთაშია და მალე ისე მიდის კაცობის საქმე ამ ქვეყანაში ხო საჩვენებლად მოგვიწევს დათათუთაშიას ზეგლის დადგმა ამ ქალაქში განსაკუთრებით ამ ქალაქში დედაქალაქში იმიტომ რომ კაცური მაგალითის მიცემა უკვე პრობლემა არის ჩვენი ახალი თაობებისთვის თუმცა მე დაუბრუნდები ისევ თემას არ წავალ შორს ვინაიდან ამის მერე ჩვენ ვიხილეთ ფაქტიურად დიდი კვანტი ჯარისკაცების და სამხედრო მოსამსახურეების ფეხებში და ალბათ ესეც აღარ არის შემთხვევითი, იმიტომ ეს არის ძალიან მარტივი ქრონოლოგია, ძალიან ნიული კონტრდამსვევითი ფორმულა, როცა ადამიანმა კოდორის ხეობის ფაქტიური ჩაბარების ლეგალიზაცია მისცა და თქვენ დღეს ამას აღარ ამბობთ და ეს არ არის პირველი ეთერი სადაც საჯაროდ ამბობთ და თუ როგორ მოხდა პირველ რიგში ამის განშღერებას სახელმწიფოებრივი მაუწყებლებით და საზოგადოებრივი მაუწყებლებით ალბათ მოდი ახლა ვარ გადავალოთ მოყურებელი პირდაპირ შეგეკითხები რომელ წელში მოისურვა შენ ამ საზარელი ინციდენტის
იწოდება საზოგადოებისთვის. 2013 წლის აპრილი იყო, ეს ის პერიოდი არის, როდესაც ფაქტიურად ქართული ოცნება არის მოსული ხელისუფლებაში სულ რამოდენიმე თვის უკან და როდესაც თემა 2008 წლის საკმაოდ აქტუალურია. მინისტრი ამ ეტაპზე არის ალბატონიება ალასანია, ირაკლი ალასანია, დიახ. და ანუ მე ჩავთვალე რომ იმ მომენტისთვის ანუ ჩემს დისკრედიტაციას უკვე ეწეოდნენ, იცოდნენ რომ მე ფაქტურად მზად ვიყავი ნებისმიერ დროს ამათვის დამეთყა, აკეთებდნენ ისეთ რაღაცეებს, რასაც ფაქტურად რაც აუცილებლად გამოიწვევდა ჩემს დისკრედიტაციას და მე ჩავთვალე რომ აუცილებელი იყო ამ ინფორმაციის გაჟღერება. ეთერს ანუ ჩაწერა დაიწყო ასე პირველ საზოგადოებრივში. ანუ როგორც დავაზუსტოთ მაყურებლისთვის, უბრალოდ თქვენ მოქმედი არმიის ოფიცერი ხართ, დიახ, მიდიხართ საზოგადოებრივ მაუწყებლებზე, ითხოვთ ეთერს, რათა გააჟღეროთ სახელმწიფოებრივი ღალატის ფაქტი, რომლის შემსრულებელიც პრეტენზირებულია გენერალური შტაბის უფროსის პოსტზე. დღეს არა, იმ დროისთვის არის პრეტენზირები ხო? იმ დროისთვის კი, ნამდვილად წამაშეგი შეიძლება ნამდვილად მასე იყო, ეხლა მართავს ზანებ და ასე იყო ბატონო დავით და ეხლა ამა აღწეროთ პროცესი. ეს არის შაბათი დღე, ეს არის ანუ წინა დღე, როდესაც ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები უნდა ჩატარებულიყო. ნუ მე როგორც სამხედრო თავისთავად აღარჩიე ისეთი მომენტი, როდესაც ძალიან მტკივნეული იქნებოდა ეს ზოგიერთისთვის, ვინ საზოგადოებას ატყუებდა. მე ჩემთვის იყო ძალიან ნათელი რომ ის პროცესები, რომელიც ქართულმა ოცნებამ წამოიწყო 2012 წელს, ემსახურებოდა ნაციონალური მოძრაობის გადარჩენას და ვიცოდი ზუსტად რომ ეს ადამიანები, რომლებიც ფაქტურად დღეს აზიან საქართველოს შეიარაღებულ ძალებს თავს და არა მარტო შეიარაღებულ ძალებს, აუცილებლად დღევანდელ დღეს მოიტანდნენ საქართველოში. მე მივედი ჩემი საპარადო ფორმით შაბათ დღეს, ერთადერთი ადამიანი დამხვდა კარისკაცი, მაიორი კაცი იყო, რომელმაც სულ რაღაცა 1 საათის განმავლობაში მოახერხა რომ იქ მოიყვანა პროდიუსერი, რომელიც მერე შემდგომში აღმოჩნდა რომ იყო ODR-ი ჩანერგილი ამ პირველ მაუწყებელში. ეს არის იარი გახსოვთ? რა თქმა უნდა, ეს არის ირაკლი ციბაძე, ამჟამად ეს პიროვნება იმყოფება ლონდონში, არ ვიცი ხა გააქცეულია თუ უბრალოდ გაარიდა ან ფუფუნებაში უყვარს ალბათ ცხოვრება, მაგრამ ამ ადამიანმა იმ პერიოდისთვის გამოიძახა ჩამწერი ჯგუფი, დაახლოებით 5-6 კაცი მოვიდა სტუდიაში, შემიყვანეს და 1 საათის განმავლობაში მიდიოდა ჩემი ინტერვიუ. როგორც კი ინტერვიუ დამთავრდა, დაახლოებით 15 წუთი ანუ რაღაც ზარები გააკეთა ბატონმა ირაკლი მაშინ, მოვიდა ჩემთან და მითხრა, რომ 8 საათზე დღეს მოამბეს ეთერი, დათმობილი არის შენთვის. 1 საათის განმავლობაში შენ საუბრობ ამ თემას. თუ რაღაცა დამატებით კიდე გინდა თქვა და გაიხსენებ, კი ბატონო. ეხლა რაზე იყო საუბარი და რაზე ვისაუბრე მე ბატონ ირაკლისთან და იმ ჩამწერთან, ჟურნალისტ სამწუხაროდ მისი სახელი არ მახსოვს, ქალბატონი იყო. ვიცხებ ეთერს ასე, რომ ბატონომ ბიძინა დიდი მადლობა, რომ დღეს ამის შესაძლებლობა საქართველოში არის, რომ ოფიცერი გამოვიდეს ასე თქواس და არ იყოს იმის საფრთხე, რომ ხვალ მას სადღაც იპოვიან, ესე იგი მოკლულს. მაგრამ თქვენ მეთქე, როგორც ამით ვამთავრებ ჩემ ინტერვიუს, ვეუბნები რომ ბოლოს, რომ თქვენ ეს ყველაფერი ბატონო ბიძინა იცოდით მეთქი, რომ ეს ყველაფერი მზადდებოდა, თქვენ ამას ხელს უწყობდით მეთქი. თქვენ ამაში ფულს იხდიდით, რომ ჩვენი ჯარი გაძლიერებულიყო, რომ ჩვენ ჯარში ესე იგი რაღაცა ის კორუმპირებული ფენა რომ მოშორებულიყო, მაგრამ სინამდვილეში ეს ამ ადამიანებმა გამოიყენეს ძალიან ბოროტად და თქვენ მეთქი ამის თქმის არანაირი პრობლემა არ ქონდათ მეთქი. ასე დავამთავრე ჩემი ინტერვიუ, მაგრამ შუაში იყო ის, რომ დღეს პოლკოვნიკი ჩაჩიბაია ცდილობს მეთქი ისევ ძალაუფლებაში მოვიდეს, ის სავარაუდოდ უნდა გახდეს გენერალური შტაბის უფროსი, ის ვერ გახდა გენერალური შტაბის უფროსი ზუსტად ამ ჩემი ქმედების გამო და გახდა ბატონი კაპანაძე, მაგრამ ასე ვთქვი რომ ასეთი ადამიანების მეშვეობით, როგორიც არის პოლკოვნიკი ჩაჩიბაია, როგორიც არის ნარდაია, რომელიც დღესაც ზის ფაქტიურად იქ ნატო შტაბინაში 5 წლის განმავლობაში უკვე ადამიანი, რომელიც ახალაიეს ფაქტურად კარზე იყო დღედაღამ, ხალხო აი მე მიმართავს უყველას, ეს ადამიანები მზადარიან იმისათვის რომ ქვეყანას ნებისმიერ წამს უღალატონ, იმიტომ რომ ეს არაერთხელ აქვს უკვე გაკეთებული, არაერთხელ აქვს გაკეთებული პროფესია, ალბათ მე ახლა პროფესიას ღალაც ვერ შევარქვი, მაგრამ ამ ადამიანებს არ ვიცი ან რას უხდიან ამ ხალხს, ან ვინ არის ეს ადამიანები, რომ ასე აი ეს ბატონო, აი ასე ზუნთ ეს ქვეყანა ბატონოსაც უცხო ქვეყნის საგარეო დაზვერვის სამსახურში მყოფი ადამიანებისთვის
ჩვენს ქვეყანაში საკუთარ სახეზე ნიღაბის მორგება, ესე ზუსტად ერთ-ერთი სერიოზული პროფესია, ამას ქვია მსახური, უცხო ქვეყნის სპეცსამსახურებისა და საკუთარი სამშობლოს ღალატი. ასე რომ ეს პროფესია, რა თქმა უნდა, ტექნიკურად და თეორიულად ამ ვარაუდის დაშვება შესაძლებელია, ამას უბრალოდ ჭირდება გადამოწმება და უამრავი სამსახური ყავს ქვეყანას, რომელიც ზუსტად ამას უნდა ემსახურებოდეს, რომ ეს რაღაც კონკრეტული ფაქტები ან ვარაუდებიც თუ არსებობს ამ დაგვარე, ამის გადამოწმება, ამის მუდმივი კონტროლი, მონიტორინგი უნდა ტარდებოდეს. სპეცსამსახურები დღეს პოლიტიკურ მოღვაწეებს კი არ უნდა უსმენდნენ და კონდაზურვა იმას კი არ უნდა აკეთებდეს, რომ რამენაირად რაღაცა არიდოს ისეთი, რაც პოლიტიკურ სპექტს არ ჭირდება და არ ახასიათებს. ზუსტად ამას უნდა ემსახურებინ, საიდან შეიძლება რომ პოლკოვნიკ ჩაჩიბაიას წნომა ჰქონდეს ისეთ საქმიანობასთან, რომელსაც ჩადის ამდენი წლების მანძილზე და უმაღლესი თანამდებობებიდან. ძირს უთხრის ფაქტიურად მისი საქმიანობა არის ძირგამომთხრელი საქმიანობა, იმიტომ მე რაც მოვისმინე, მე არავარ მოსამართლე, მე არავარ პროკურორი, მაგრამ ეს ფაქტი ახლა მე რაც მოვისმინე, ნუ ალბათ თუ ნუ როგორ მე მინდა ბევრი მე მინდა რომ ობიექტურობის ხარჯზე ან ობიექტურობას ჭირდება ფაქტი 2013 წელს 2000 ბოდიში ბატონო დავით 2013 წელს მე პირველ საზოგადოებრივს ვაძლევ ინტერვიუს და ვეუბნები ეს ხალხი შეინარჩუნებენ აბსოლუტურად ვინც კი არის ნაციონალურ მოძრაობაში დღეს კადრები ჯარში აი ამ ხალხს შეინარჩუნებენ მე გეუბნები თქვენ შეგიძლიათ გახსნათ ახლა ნებისმიერი ესე იგი 2012 წლის მონაცემები ვინ იყო დეპარტამენტის უფროსები სამართლოს უფროსები და ასე შემდეგ და თქვენ ნახავთ 90%-იან სიზუსტეს რომ ეს ხალხი განა მაღალ თანამდებობაზე იდენტურ თანამდებობებში არის ხალხი დანიშნული სანამ მორიგი შეკითხვი დაბრუნდებოდა ახლა გავაკეთებ მე მოწოდებას გაგვიხსენით მე მოუწოდებ საზოგადოებრივი მაუწყებლის ხელმძღვანელობას გახსენით არქივი ამოიღეთ ზაზაქვარაიას ინტერვიუ და მოგვასმენიეთ ყველას. საზოგადოების ინტერესში შედის თუ რა განცხადებები გააკეთა 1 საათიან ინტერვიუში ზაზაქვარაიამ. არ გააკეთებთ ამას? სალომე ზურაბიშვილის ხმის მიცემა კი არა. თქვენ უბრალოდ დაემხობით 2020 წლამდე. ეს არ გეგონოთ რომ ეს არის პროცესი, თქვენ საკუთარ საზოგადოებას ეთამაშებით ბატონო. ეხლა რა შეიძლება შეკითხვა მეორეს? ფაქტია მე აქ უყურებ რომ რომელ კონდაზვერვით პრევენციაზია ლაპარაკი ბატონო ზაზა, ესენი და მთელი კონდაზვერვა დაინტერესებული არიან საზოგადოებაში ცნობილი სახეების მიყურადებით, მითვალთვალებით, ვინვესთვის ენის მიტანით და ფაქტიურად მთელი სამსახური გადაიცა ინფორ ჭორ ბიუროთ. და ესენი მე გეტყვით ამას ჩემ გამოცდილებაზე, შეიძლება მე ახლა ამას არ უნდა ვამბობ და შეიძლება ეს ძალიან სუბიექტურია, მაგრამ კომენაურს აქედან მინდა უთხრა რომ ეწყობა მორალისა და პატივისცემის მიუხედავად საზოგადოებისთვის თუ მე როგორც მამაკაც მომინდება რომელიმე მანდილოსანთან გავლა, ნუ შეყონდებით ამისთვის, ნუ გამომიგზავნით ახალგაზრდა გოგოებს. ამას მე რა თქმა უნდა თქვენგან შეიძლება პირად პატივისცემაში მადლობას კი მოგიხადოთ, მაგრამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან როდესაც ამაზე 3000 ლარს წერთ და გარყვნილი ხავთ თქვენი ქვეყნის ყველაზე ძვირფასი შტო სტუდენტობა და ნარკოტიკზეს გიზით ვერბოვკის სახით ეს პატარა ახალგაზრდობა, ეს არ არის მარტო კონტრდაზვერვითი პრევენციული მოქმედებები და აგენტის და კონსპირაციული ურთიერთობების დონე, ეს არის გარყვნის საბაბი, რომელსაც მე ვერც ვერანაირი ომი და ვერც ვერანაირი თავდაცვა ვერ უშველის. თქვენ უნდა იყოს ასეთი სადაზვერვო მოქმედებების აღკვეთის სადარაჯოზე და როცა ამას თქვენი უწყება ჩადის, როცა ჩემ ქვეყანაში პატარა ბავშვები შიმშილით კვდებიან და თქვენ ჩემს დაზვერვაზე მიგზავნით მანდილოსანს, რომელსაც 3000 ლარს ბიუჯეტიდან ფარული ხარჯებიდან უთვლით, აპატიეთ, მაგრამ თქვენ სინდის ნამუსი გაჩნიათ. ბატონო ზაზა, უგაცრავად, უბრალოდ სათქმელი იყო ეს და როგორც პოლიფონია, ისე გაზდებს ამ ჩემს იმას, თუმცა არიან კატეგორია, რომელზედაც უფრო მეტი თანხები მიდის. მაგალითად, მე ვიცოდი, რომ სხვა პოლიტიკურ სპექტრზე უფრო სხვა სოლიდური თანხები იყო გათვლილი. მე ამას რასაც ვამბობ, მე ამის მტკიცებულებაც გამაჩნია, ამიტომ თქვენ ცეცხლს ეთამაშებით. ბატონო ზაზა, ახლა დაუბრუნდეთ საკითხს. ძალიან საინტერესოა იმ დონეზე, ბატონ ჩაჩიბაია გენერალური შტაბის უფროსი გახდა, იტვირთა ფაქტიურად ბრჭყალებში ჯარის მორალური საბრძოლო სულისკვეთების აღზრდა და მთელი ამბავი. კონტრდაზვერვაში მსახურობდა, ნუ კონტრდაზვერვაში არა, სახელმწიფო უშუალოდ სამსახურში მუშაობდა ესეთი პიროვნება გოგაშვილი სოსო. ფაქტიურად მთელი საზოგადოება გააღიზიანა ამ ადამიანის თავხედობამ, მასზე გადაფურმებულმა ქონებამ, რომელიც აჯარო გახდა სხვადასხვა ინტერვიუებში, ხო?
როგორ ფიქრობთ, ეს ადამიანები ერთმანეთში ან თქვენ გვაქვთ ინფორმაცია იყვნენ როგორც სამსახურეობრივი ურთიერთობით თუ სამთელი სამთავრობო ჯგუფი იყო აქ გაშლილი? ეხლა გოგაშვილთან მიმართებაში მე არ მაქვს ვრცელი ინფორმაცია, მაგრამ აი ჩემთან კონკრეტულად ჩემთან ჩემს ასე ვთქვა პიროვნებასთან ერთადერთი რაც შემიძლია თქვა, გოგაშვილს ჰქონდა შეხება, როდესაც მე 2017 წელს იანვარში ფაქტიურად იზოლებული გავხდი რომ დეზერტირად წავსულიყავი შეიარაღებული ძალებიდან. Ну, ეს დაკავშირებული იყო რამოდენიმე თემასთან. ერთ-ერთი თემა არის ოპტიმიზაციის პროცესი, ის რომ მე რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ ინფორმაცია გამაჩნდა მე იმ პერიოდისთვის J3-ის, ანუ მთავარი ოპერატიული დეპარტამენტის უფროსის მოვალეობას ვასრულებდი და თავისთავად ვიცოდი ამ პროცესების შესახებ თითქმის ყველაფერი, რაც კი იყო თავდაცვის სამინისტროში. და ეს იმდენად ეთკინა ზოგიერთებს, რომ იყო იმის მცდელობა, რომ დამუქრებოდნენ ამას, ახერხებდნენ სხვადასხვა საშუალებებით და მე ზუსტად ჩავთვალე, რომ პრევენცია რო გამიკეთებია საკუთარი თავისთვის, ჩემი ოჯახისთვის, უნდა გამიკეთებია, ჩამედინა რაღაცა არაორდინალური ქმედება. და ეს არაორდინალური ქმედება იქნებოდა ჩემი გაუჩინარება გარკვეული პერიოდით. ამან ძალიან კარგი ეფექტი გამოიწვია, მაგრამ როგორც მე თვეების მანძილზე ვარკვევდი ამ სიტუაციას, მქონდა შეხვედრები ისეთ ადამიანებთან, რომლებსაც შეიძლება ასეთი ტიპის ინფორმაცია ასე ვთქვათ ეტარებიათ და გავარკვიე ის, რომ ჩემზე ბატონმა არჩილ გამზარდიამ დაწერა მაშინ, რომ მე ვიყავი გაუჩინარებული და თურმე ბოდბის ხევში ჩავედი იმისათვის, რომ მეუფი იაკობი ასე ვთქვათ ლიკვიდაცია მქონდა დავალებული დაზვერვის სამსახურის მხრიდან. აი ესეთი აბსოლუტური აბსურდი დაწერა ჩვენმა ფაქტურად მედია, ერთ-ერთმა მედია საშუალება, რომელსაც დღეს არჩილ გამზარდიას რო კითხო, მოაქვს თავი როგორც ერთ-ერთ ასე ვთქვათ ყველაზე უფრო ღიას და ყველაზე უფრო დემოკრატიულს და ასე წყაროს. აი ესეთმა ადამიანმა აიღო და ფეისბუქის მეშვეობით გაავრცელა ადამიანზე ინფორმაცია. Ну, რაბმა გოგაშვილთან და გამზარდიასთან. ესე ნათელმირონები აღმოჩნდნენ თურმე მეერე გავარკვიე ერთმანეთის და ეს დაკვეთილი ბაგდურად სტატია ჩემს შესახებ იყო იმისათვის, რომ მე თუ რაღაცა ინფორმაცია ვიცოდი ამ ფაქტურად ინფორმაციის გაჟღერებით, რომ მე ოფიცერი ვაპირებდი ადამიანის თან მითუმეტეს სასულიერო პირის მკვლელობას, იმის მერე ჩემგან წამოსული ნებისმიერი ინფორმაცია იქნებოდა ახმული როგორც რაღაც ძალიან არასანდო როგორც მინიმუმ. და ეს იყო ერთადერთი, რასაც მე ვიტყვი ხა დღეს, იმიტომ რომ ამაზე ზუსტი ინფორმაცია მათ. პატრუზაზა, ასევე მე მაქვს ინფორმაცია, რომ თქვენ უშუალოდ გახდით მომსწრე ჩაჩიბაია გოგაშვილის შეხვედრის ძალიან არაოფიციალურ ვითარებაში, მაშინ როდესაც ქართული ოცნების ყრილობა მიმდინარეობდა და რომელსაც ბიძინა ივანიშვილი თვითონ ხელმძღვანელობდა. ძალიან ხო, ძალიან მოკლედ ჩვენ ვაკეთებთ ახლა ამ წუთას აქცენტებს და პერსონა რომელიც ზის და ვალდებულიცა პოლიტიკური დაზვერვა შეაჩერო აი ამ ქვეყანაში, უსმენს ეთყობა ამას და ამის შემდეგ მოხდება ეს რაც მოხდება, მაგრამ და ამის კარგი მაგალითი აქვს წინ ბატონო არჩევნები, რა მოხდა არჩევნებზე, მანამდე მე მინდა რომ ამაზე კომენტარი გააკეთო. ნუ ახლა ალბათ შეკითხვა იქნება, საიდან ვიცნობ მე ბატონ გოგაშვილს? გოგაშვილის სახეზე არც მეცოდინებოდა რომ არ დაინტერესებული ვიყავი, ასე იგი ჩემზე რო დაიწერა ეს სტატია და ბოლოს რო გავედი ანუ ამ ადამიანზე როგორც ერთ-ერთ დამკვეთზე, რომ ჩემზე დაეწერა ეს ინფორმაცია, თავისთავად უკვე ვიცნობდი სახეზე. ანუ თუ ვიდმეს კითხვის ნიშანი გექნებათ სახეზე საიდან გაიგე ეს კაცი, როგორ გამოიყურება, თავისთავად ვნახე ბევრჯერ მე სხვადასხვა სურათებზე და ასე შემდეგ რა. Ну ჩაჩიბაი ეს ახლა თავისთავად ვიცნობდი და ვარჯიშობ ხოლმე, ანუ იმისა ქვია პარკი არის, გამოფენა არის, მან დავგვიარ ხოლმე და ერთ დღეს, როდესაც იმ დღეს, როდესაც ქართულ ოცნებას ფაქტურად ახალი ლიდერი უნდა მოვლენილიყო ანუ ქართულ პოლიტიკურ სივრცეში, ანუ ახალ პრემიერზე იყო საუბარი და ძველი პრემიერის გასტუმრება ხდებოდა იმ დროს, იმ პერიოდში ზუსტად, ანუ რატო ვიცი ეს, იმიტომ რომ ყურსასმენი მეკეთა და უსმენი ეთერში, რომ ანუ ეს პრობლემატიკა იმ მომენტში წყდებოდა. ამ დროს გენერალური შტაბის უფროსი და ხედავ ვინა საიდან ვიცნობდი, საიდან ვიცნობდი ამ პიროვნებას ფაქტურად და რომ შევხედე, ჰა, გოგაშვილი ხედავ მიდიან ერთად
და საუბრობენ ერთმანეთში, ახლა გოგაშვილი არ ამგონი, ახლა სახეზები ვერ მიცნობდა. შეიძლება ახლა ეცნე კიდევაც, მაგრამ არ ამგონი, მაგრამ ჩაჩიბა იამ ხო მიცნო. ნუ რომ მიცნო და დაკარგა ფერი ადამიანმა ძლივს გაიარა გვერდით. Ну მე ჩაურბინე ერთადერთი რაც ვერ მოახერხე და დღესაც ვერ პატიობ თავს რომ მქონდა ტელეფონი და ანუ ხო უსმენდი ფაქტურად და გადაიღემეთ კი რა მეორე წრეზე სპეციალურად რომ წამოვედი მზად ვიყავი რომ გადამიღო და ვერ მოახერხე უკვე რა თქმა უნდა მიხვდნენ რომ რაღაცას გავაკეთებდი ამდაგვარს და მომარიდეს თავი და როგორც ჩანს გავიდნენ პარკი და ამიტომ მეორე წრეზე უკვე აღარ იყო ეს ხალხი ფაქტია ну ამის მერე ხა ну შეკითხები ბევრი ისმის ის ვინც უნდა მუშაობდეს გენერალური штаბის უფროსის ქმედებებზე ну არაკანონიერ ქმედებებზე ვინც უნდა იდგეს პრევენციის სადარაჯოზე კონსპირაციულად ერთმანეთს ეხუტებიან და არათუ ეხუტებიან არამედ ბათლი მირონებიც კი არიან ერთმანეთში და დიახ დაზარალებული გამოდის აქ მხოლოდ ხალხი და საზოგადოება მე მინდა თქვენ შეგეკითხოთ ძალიან აქტუალური თემის მიღმა იმიტომ რომ დაზარალდა სახელმწიფო 2500 ნაომარი ბიჭი ვეტერანი ასე ვიტყვი გაყრილი იქნა სამსახურიდან ერთ დღეს ადგა ჩაჩიბაია გადაულაპარაკა იზორიას გადაულაპარაკა ჯანჯღავას ნუ და კიდე ის გვარი დამავიწყდა ემისი სტატია რო დაწერა გამზარდია სხვა ნუ ამას ისევ ამბობ ხატოვნად მაგრამ არ შეიძლება ქვეყნის შეერაღებული ძალების დედი ესე სეპარატისტული მიდგომებით წდებოდეს მე ჩემ სიტყვებში რა თქმა უნდა ნამდვილად არავარ თავშეკავებული გამომდინარე იქიდან რომ ესე ხდება ქვეყნის უსაფრთხოებას ძალიან დიდი პატივისცემით მეგრელების მიმართ ჩემი უსაყვარლესი მეგობრებიდაც მეები არიან მაგრამ იზორია ჩაჩიბაია ჯანჯღავა ხურწკაია იქ კილასონია არ შეიძლება ასეთი რაღაცა ჯარში დაიბადა იმის განცდა რომ აწარმოადგენენ არა პერსონებს რომლებიც ის სამშობლოს ემსახურებიან, არამედ ისინი არიან ექსპლუატირებული მასა ექსპლუატატორთა მიერ. ეს არის უკვე სოციუმის დაყოფა, ეს არის იმ ოქროზონის დაკარგვა ჯარში, რასაც ქვია სამართლიანობის განცდა და სამართლიანი ჯილდო და დამსახურებული სასჯელი თუ არ არის არმიაში, სხვანაირად იმ ველის და იმ სუბორდინაციის შენარჩუნება არ ხდება. მაპატიეთ სიტყვა გამიგზელ და თქვენი კომენტარი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. კი ბატონო, ну ფაქტურად ნამდვილად შემიძლია კომპეტენტურად გიპასუხოთ ამ შეკითხვაზე. იმ პერიოდისთვის ზუსტად როდესაც ხდებოდა ოპტიმიზაცია, მე ვასრულებდი როგორც გითხარით J3-ის უფროსის მოვალეობას, ეს ნიშნავს, რომ ყველაზე უფრო სამყვანი დეპარტამენტი გენერალურ штаბში, რომელიც უწევს კოორდინაციას სხვა დეპარტამენტებს, ყველა ვინც კი შედის გენერალურ штаბში და გეგმავს და ესე იგი ორგანიზებას უკეთებს ყველა ღონისძიებას მით უმეტეს, როდესაც ეს საშტატო რეორგანიზაციას ეხება, აი ამის ხელმძღვანელი ვიყავი მე, მოვალეობას ვასრულებდი. ასევე მოვალეობას ვასრულებდი მოადგილეს, მაგრამ ბატონი ჯანჯღავა, რომელიც დანიშნული იყო დეპარტამენტის უფროსად, ჯანმრთელობის მიზეზების გამო ვერ იმყოფებოდა რამოდენიმე თვე და მე ასე ვთქვათ, მიწევდა ამ ფუნქციის შესრულება. ძალიან საინტერესო რამ უნდა გითხრათ რა. წარმოიდგინეთ, რომ ჩემი დამოკიდებულება გენერალ კაპანაძესთან, ადამიანმა, რომელიც ახლა მამაჩემი იყო მე-11 ბრიგადის მეთაური. მე-11 ბრიგადის მეთაური ის, რომელიც გენერალმა კაპანაძემ ფაქტურად ცინკარ-ცინკარ გაყიდა. ჩემთვის ეს პიროვნება, რა თქმა უნდა, ავტორიტეტს არ წარმოადგენდა, მაგრამ მე გავაკეთე არჩევანი ერთადერთ რაღაცაზე. შეიძლებოდა თუ არა ყოფილიყო გენერალური штаბის უფროსად მოღალატე ჩაჩიბაია თუ სინკარების ვაჭარი. Ну, არ მქონდა აი როგორც დღევანდელი პოლიტიკური სპექტრის არჩევანი, აი ასეთი არჩევანის წინაშე და დილემა იყო, ვინ ავირჩიოდეს ესე იგი, ზურაბიშვილი თუ ვაშაძე. ეხლა ორივე შეიძლება მოიძებნოს უამრავი რაღაცა პრობლემატიკა, მაგრამ ამ შემთხვევაში ხო მე ავარჩიე კაპანაძე და რატო? კაპანაძე ბევრად უფრო დინჯი პიროვნება, გამოცდილი პიროვნება, ის ხედავდა რომ ამ პროცესის ასე ვთქვათ ხელგასმით არ შეიძლებოდა ამის ასე ვთქვათ გაკეთება და უეუბნებოდა ახალ მოსულ მინისტრს და მის მოადგილეს რომ ეს პროცესი უნდა მაქსიმალურად გავაკეთოთ ისე რომ განაცხენებული ხალხი ნაკლებად დარჩეს მაგრამ ის ამას კი ამბობდა რომ განაცხენებული ხალხის დატოვება იყო მთავარი პრობლემა მაგრამ მე გეუბნები თქვენ და მიმართავ სულას აი ვინც ახლა გვისმენს და გვიყურებს მე შემდგომში სინამდვილეში ეს ადამიანები ცდილობენ და ეს ვთქვი უკვე გავაჟღირე
მინიმალური რაოდენობა დარჩეს ისეთი ადამიანების ჯარში, ვინც იცის რა მოხდა 2008 წელს. Ну, ისინი ხო ბევრი ხანია მოიშორეს, ვინც აფხაზეთის ასე ვთქვათ მდგომარეობა იცოდა და იქ რა მოხდა, მაგრამ 2008 წელს თუ ვინმე დარჩენილიყო, აი ზუსტად აი ამ 2016-17 წლის ოპტიმიზაციის შედეგად ის ხალხიც ფაქტურად გაიხვეტა და დარჩა ვინ? კი არიან ახლა რა თქმა უნდა კაპრალები ნამყოფები 2008-ში და მონაწილეები არიან, მაგრამ რაც შეეხება ოფიცრებს, თითქმის აღარ დარჩა. თითქმის აღარ დარჩა. კი არიან ახლა რა თქმა უნდა უმცროს ოფიცრებშიც არიან, უფროს ოფიცრებში არიან, მაგრამ უფროსი ოფიცრები ვინც თანამდებობაზე ყავთ, ეს ხალხი ფაქტიურად ფულით რა ვიცი რაღაც განსხვავებული მეთოდებით გაჩუმებული ყავთ. იმიტომ რომ ახლა თქვენ წარმოიდგინეთ ახალი ეს პერიოდში ვინც შეძლებდა და შეინარჩუნებდა თანამდებობას, ხო ეს ადამიანები დღესაც რო არიან ამ თანამდებობებზე, ვინ უნდა იყოს ეს ხალხი, ვინც ფულით არის გაჩერებული? ფულით, დიახ, ფულით. ისეთი ადამიანები, ვინც დღეს ფაქტიურად ყველაფერზე არიან წამსვლელი. იმაზე არიან წამსვლელი, რომ როგორც იყო მაშინ კაპიტანი ბლიაძე, რომელიც 2003 წელს გამოვიდა და დადგა ქალბატონი ბურჯანაძეს გვერდით და თქვა, რომ ესე იგი ქართული ჯარი უდგას ფაქტიურად ახალ მოსულ ხელისუფლებას, მან ამ სანავარდების რევოლუცია დასრულდებოდა. აი ზუსტად იგივე ფუნქციის შესრულება შეუძლია ამ ხალხს დღეს. პოლკოვნიკი, უკვე პოლკოვნიკი ბლიაძე დღეს არის J2 დეპარტამენტის, დაზვერვის დეპარტამენტის უფროსი. ეს ადამიანი, რომელიც აი ვარდების რევოლუციის პირობებში იყო ერთ-ერთი პირი, ვინც გააჟღერა თავდაცვის სამინისტროს პოზიცია. რა შეუშლის ამ ხალხს, რომ დღეს გააკეთოს იგივე, როდესაც რაღაცა პრობლემის წინაშე დადგება სიტყვაზე დღევანდელი ხელისუფლება? აი ამ რეალური პრობლემის წინაშე დგას თავისთავად. ჩარი პოლიტიზირებულია, ამას ამბარი არ უნდა, მაგრამ აი ეს არის ზუსტად ის, რასაც მე მთელი ახლის განმავლობაში ვიძახი და აღმოჩნდი მხოლოდ ერთი ყვავილი ამ ხელამდელოზე და ანუ ამის თქმა არავის აღარ მოუნდა მთელი ახლის განმავლობაში, მაგრამ ბატონი ქვარაია ზაზა ვიცეპოლკოვნიკი ეს არ არის დავით ნემსაძე, მას აქვს 10-მაგჯერ უფრო მეტი და 100-მაგჯერ უფრო მეტი გამოცდილება და 8 წლი ამ ქვეყნის წინაშე. ის არის აფხაზეთის ომის მონაწილე, ის არის სამაჩობლოს ომის მონაწილე, მან თავისი 25 წელი შეერაღებულ ძალებს შეალია და რა თქმა უნდა მისი სიტყვა არის უფრო მძიმე, უფრო ფასეული და უფრო სმენადი ვიდრე ჩემი. განსხვავება ჩვენ შორის მხოლოდ ის არის, რომ თქვენ ეწყობა უფრო მეც მისნობთ და უფრო მეჯერ დაგინახივართ ეკრანებზე ვიდრე ბატონი ქვარაია და ეს არნიშნავს იმას, რომ თქვენ მის მიმართ უფრო მეტი პატივისცემა არ უნდა ქონდეთ პირველ რიგში. ახლა რაც შეეხება ვიტყვი მთავარს და ალბათ დავსვამ შეკითხოს მთავარს, ახლა არ ვაპირებ თემის გაშლას, აქ რამდენად გვჭირდება ეს მისიები, ეს არის ცალკე გადაცემის თემა, ეს ცალკე ანალიზის თემა არის და ამაზე საუბარი წაგუყვანს იმ ლაბირინთში, რომელიც დღევანდელ თემას დაგვაკარგიებს, მაგრამ მე მინდა შეგეკითხოთ თქვენ, ვინ არის დღეს ავღანეთში ეგრეთ წოდებული კონტინგენტის მეთაური, ანუ როგორი პერსონაა? მე არ მინდა მისი სახელი დაგვარი, არ მინდა რომ დავძაბო იქ პირადი შემადგენლობა, რომელიც არის და მე ვიცი რომ ძალიან ბევრი გვისმენს ჩვენ ავღანეთში. ფაქტიურად მოხდა რა, იცით, აი ხელისუფლებას გაეყო არმია. არმიას აღარ ჯერა ხელისუფლების და ეს ნათლად გამოჩნდა იქ, როდესაც მიხეილ სააკაშვილს, რომელიც უკვე არათუ ქვეყნის მთავარ სარდალია, არამედ საერთოდ ამ ქვეყნის მოქალაქეც არ არის, ხელში ჩაუვარდა ინფორმაცია, რომელიც მას არ უნდა ქონოდა, ეს არის თუნდაც საერთო ბიულეტენი. ანუ შეერაღებული ძალების ქვედანაყოფში მომსახურე პერსონები უშუალოდ არიან კონტაქტზე პირთან, რომელიც ამ ქვეყნის მოქალაქე აღარ არის უკვე. მე მაინტერესებს უბრალოდ რა, ეს უბრალოდ გულისხმობ ამას, ხვალდაზე თუ დაჭირდებათ ამ ადამიანებს, ხო? რა თქმა უნდა, გაიტანენ ისეთ საიდუმლო ინფორმაციასაც, რომელიც თქვათ არ არის საარჩევნო ბიულეტენი, მაგრამ არის სამხედრო საიდუმლო ინფორმაცია. ასეთი ლოგიკითაც შეიძლება ვარაუდი, იმიტომ შეიძლება ვარაუდი, რომ მათთვის უკვე ჯარი და ინსტიტუციონალური ღირებულებები კი არ არის მთავარი. მათ ისინი ემსახურებიან პიროვნებებს, პოლიტიკურ პერსონებს, რომლებსაც ხელში აქვს რაღაცა ცვლილებების ბერკეტი და ეს ქმნის ძალიან საშიშ პრეცედენტებს. ამიტომ მაინტერესებს თქვენი აზრი ამ კონტინგენტთან დაკავშირებით. დიახ, ნამდვილად საშიში პრეცედენტის ძალიან ახლოს დადგომის წინაშე საქართველო დგას. ეს ადამიანები მზად არიან დღეს იმისათვის, რომ ხელმეორედ უღალატონ ქვეყანას და ისეთნაირად უღალატონ, რომ ჩვენ თითოეული ჩვენთაგანი ამას ძალიან ცუდად შეიგრძნობს. მე არ მინდა თავისთავად რომ მოხდეს ჩემი ჯარიდან წასვლა, ჩემი 27 სექტემბერს
აფხაზეთის დაცემის, სოხუმის დაცემის დღეს და ამაღლების დღეს ზუსტად ამას ემსახურებოდა. მე უთხარი ამ ხალხს, თქვენ არ გეპატიებათ მეთქი, რომ თქვენ თქვენი მიზნების მისაღწევად საქართველოს მოსახლეობა, საქართველოს ჯარისკაცები დაიყენეთ ფარად და უამრავი მათგანი ფაქტურად შეეწირა თქვენ მოღალატეობრივ ქმედებებს. იქ დღესდღეობით იმყოფება კონტინგენტის მეთაურად ადამიანი, რომელიც ბაჩო ახალაიას პერიოდში იყო ერთ-ერთი ქვედანაყოფის მეთაური. ეს ადამიანები შეუცვლელები არიან როგორც ჩანს. ეხლა პიროვნულად მე გეტყვით, რომ არაა ცუდი ადამიანი, პიროვნული თვისებები, მაგრამ ყველანაირ პიროვნულ თვისებას ეგრევე ხაზი ესმება, როდესაც კაცი მზად არ იქვს საკუთარ ქვეყანას უღალატოს. და ყველაზე უფრო ცუდი იცი რა არის, დავით? ყველაზე ცუდი რა ის არის, რომ ამ ხალხს აქვთ განზრახული, რომ ყველა დანარჩენი ადამიანები დაადანაშაულონ ღალატში და თვითონ გამოვიდნენ სუფთები. სინამდვილეში ამ ხალხმა 2008 წელსაც უღალატეს ქვეყანას და დღესაც არიან ამისთვის მზად. დღეს არიან რანაირად მზად? დღეს ეს პროცესი არჩევნებით შემოიფარგლება, ანუ იქ ყავთ ისეთი ადამიანები, ეხლა იცით თქვენ ჯარი რანაირი სტრუქტურა, სულ რამოდენიმე სიტყვა არის საჭირო, თქვით რომ ანუ ვაშაძე არის მაგარი ადამიანი, შეიძლება არ იყოს, მაგრამ სალომე ზურაბიშვილი მოღალატეა. მან თქვა 2008-ზე ისეთი რაღაცა, რაც ჩვენ ესე იგი ჩირს ცხებს როგორც სამხედროებს, როგორც ქვეყანას. არა და სალომე, მე აგერ გეუბნები თქვენ, სამხედრო კაცი ვარ, ვიცე-პოლკოვნიკი ვარ, აფხაზეთიდან აწყებული ყველგან ნამყოფი ვარ. მე გეუბნებით თქვენ, არა სალომე ზურაბიშვილი, არამედ სამხედრო ადამიანი. 2008 წელს საქართველოს ხელისუფლებამ და მის სათავეში ვინც იყო ის პირები, ასე ვთქვათ, ყველანაირი რესურსი გამოიყენეს იმისათვის, რომ ქვეყანა აღმოჩენილიყო აი იმ სავალალო მდგომარეობაში. ავანტიურაში. ეს განა შემთხვევით, განა პროვოკაციას წამოეგნენ. ესენი ამას ამზადებდნენ. და ამის მოწმე არის ათასობით ადამიანი, ვინც დღეს ოპტიმიზირებული ან გაშვებული ან ციხეებში, ზოგი მოკლეს ამის გულისთვის, ზოგი ამის გულისთვის, რა ვიცი, გააძევეს ქვეყნიდან და გააქციეს, იმიტომ რომ ისეთი ინფორმაციის მატარებელი იყო. მოკლედ, ეხლა ეს ადამიანები, რომლებიც დღეს რაღაცას აკეთებენ ავღანეთში, რაც პოლიტიკურად ანგაჟირებული თემა არის, ესენი სინამდვილეში მხოლოდ ამით კი არ შემოიფარგლებიან. ესენი ცოტა უფრო შორს იყურებიან. ამით უნდა მოიყვანონ ვაშაძე, ამით უნდა მოიყვანონ შემდეგ ბატონის სააკაშვილი საქართველოში, ამით უნდა მერე მისცენ ლეგიტიმაცია ამ პროცესებს ყველაფერს და ისევ ჩაუგდონ ამ ადამიანს ხელში მთელი ძალაუფლება იმისათვის, რომ მან შეძლოს ბევრად უფრო უარესი პროვოცირების მოწყობა, რომელსაც ელოდება მსოფლიოში ძალიან ბევრი დიდი სახელმწიფო, ბატონო დავით. და გეოპოლიტიკურად ამის ახსნა ამ ეფექტში არის, მაგრამ შესაძლებელი არის მოკლე შტრიხების გაკეთება. მაგალითს გეტყვით ახლა, ამერიკის შეერთებული შტატების ყველა სამხედრო დაწესებულებაში 2006 წლიდან ღიად კავკასიის სცენარი არის გათამაშებაში. ღიად, არანაირი საიდუმლოს გარეშე. ანუ ინტერესი არსებობს. რუსეთს თავისთავად დღედაღამე ესე იგი ესეთი სწავლებები უტარდებათ. ვინავართ ჩვენ? ჩვენი სახელმწიფო ვართ, რომელიც დღეს უნდა გაყოფილი იყოს უკვე წესით 2008 წლის შემდეგ რა სახელმწიფოებს შორის. ეს არის თურქეთი, ეს არის სომხეთი, ეს არის ნაწილობრივ რაღაც შეიძლება არ მინდა აზერბაიჯანების მიმართ ძალიან კარგი ასე ვთქვათ, რა თქმა უნდა, დამოკიდებულება მაქვს. მაგრამ ნუ თავისთავად რუსეთი და ყველამ უნდა იზეიმოს და იხეიროს ჩვენს გაჭირვებაზე. ეს არ უნდა დაუშვას. ეს მე თავი მოგიწევთ თქვენ გეოპოლიტიკური კვეთები, როცა მოხდება სამხედრო უსაფრთხოების საკითხებისა და სამხედრო პოლიტიკური თემების, მაგრამ მე ახლა მინდა შორს ვარ გავიქცე, მიუბრუნდე ადამიანებს და მიუმართო მათ. ვისაც თქვენს იცნობდით, ვისაც მე ვიცნობ, ვინც ჩვენთვის ფაქტიურად მათი პოლიტიკური საზრისებიდან გამომდინარე როგორც მხოლოდ ფიზიოლოგიურ ქმნილებად გადაიქცნენ. პიროვნულად ვიძახეთ, რა არის შენი ყოფა თუ არ არგიხარ ამ წუთისუფლში შენ სამშობლოს, ხო? მე მინდა მიმართო აქედან ტარიელ ლოდნარიძეს რა. მე ვისაც როგორ უნდა ისე გამიგოს, ის რომ მე გავხდი ოფიცერი, ის რომ იყო ჩემ ცხოვრებაში რთული პერიოდი. როდესაც საკარანტინო სწავლებას გადიხარ, ეს არის როგორც ნუ სასუფეველში შესვენებული ახალი სული, ეჩვევი იქაობას, ეჩვევი მუნარებს იმ და ერთ-ერთი პიროვნება, ვინც მოვიდა მე და ბეჭზე ხელი დამარტყა და მითხრა შენ შეძლებ, ეს იყო
არიელ ლონდარიძე და მე ამის მერე მართლა ძალიან ბევრი რამე შევძელი როგორც პიროვნებამ და ფაქტურად ჩემში გადატრიალება მოახდინა იმან რომ ესეთი ადამიანი კი ახლა უსინდისობა ყველა რექტორის დროს ხდებოდა აკადემიაში ზედმეტ ნაკლებად მაგრამ ეს არ იყო ცუდი პიროვნება ეს არ იყო ისეთი პიროვნება რომელსაც სული შეიძლება ესე უკაცრავად და ვიხმარ ამ ტელის ნაგლად გაიყიდა არაკაცებზე ამიტომ დამწლამე ძალიან დიდი გული და მე მინდა ქედა მიმართო ბატონ ტარიელს ბატონო ტარიელ თქვენ გახართ და იდექით და ალბათ არ ვიცი ეს კიდე ღმერთი აჩვენებს იმას დადგებით თუ არა ფრონტის იმ ხაზის რიგებში რომელმა ძალამაც საკუთარი მამის წინ ერთშვილს მეორე გააუპატიურებია და ეს აყურებია და ეს ჩაწერა ვიდეო კამერაზე мама ხელებით გალიაზენიაბა და თვალები დაუსკოჩა რო ეყურებია ეს მარაზმი ბატონო ტარიელ მე თქვენ მოგმართავთ როგორც სამხედროს მე თქვენ მოგმართავთ როგორც მეომარს დანარჩენი ხო თქვენმა სინდისმა გაგსაჯოთ თქვენ თორე მე თქვენ პირადად წაქსეული რო გნახოთ ხო მე არ მაინტერესებს თქვენ ნაცი იქნებით თუ კოცი იქნებით შეიძლება ხვალ მე გავაკეთო ყველაფერი რომ თქვენ ფეხზე წამოგაყენოთ როგორც პიროვნება და როგორც ადამიანი მაგრამ თქვენმა მორალმა და თქვენმა ღირსებამ და თქვენმა შინაგანმა ხმამ ხო თქვენ და არა მარტო თქვენ და თქვენ მაგალითი ხართ უბრალოდ ამ მომართვის ეს არ უნდა შეძლოს თქვენში რომ გაჯობოთ იმ ბოროტმა მხარე მე ამითი ვამბობ რა ამას ნაციონალურ მოძრაობაზე მე არ ვაქებ ქართულ ოცნებას ჩვენ ვამბობ რომ ჩვენ სახელმწიფო აღარ გვექნება იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ყველა გავიყიდებით მე მინდა რომ დავამატო თქვენ მეც ანუ ბატონ ტარიელს მე პირადად ვიცნობ 2001 წლიდან ვიცი რომ უაღრესად წესიერი ადამიანი არის კარგი ოფიცერი არის სამაგალითო ოფიცერი არის მაგრამ მის ბიოგრაფიაში 2012 წლიდან არის დასმული ძალიან შავი ლაქა ძალიან შავი ლაქა იმის შემდეგ რომ ბატონი ტარიელი მოხდა აი ამ პოლიტიკურ ველში მე არ ვიცი რამ განაპირობა მისი ასე ვთქვათ აი ასე თავიდან ბოლომდე იმ საკუთარი პოზიციების დათმობა რაც მანამდე ჰქონდა მე მის ოჯახს ვიცნობ ძალიან მაგარი ადამიანია მისი მეუღლე ყველანაირად ვთვლი რომ აი და მე თქვენ მოგმართეთ კიდევაც ჩემ ლაიფ ლაივებში, როდესაც Facebook-ით ვაკეთებდი ამას, გთხოვეთ ძალიან ბევრი, აი როგორც ახლა დავითმა გთხოვოთ, გთხოვეთ რომ რამენაირად გაემიჯნეთ ამ ძალას, რამენაირად დაანებეთ ამ ხალხს თავი, მაგრამ იქვე დავამატე რა, იქვე დავამატე და ვთქვი, რომ ადამიანს, რომელსაც შეუძლია საკუთარი სიძე დღეს ამყოფოს, ესე იგი, გვარდის სარდლად, აქ იმას ნიშნავს ეს რომ თქვენ ბატონო ტარიელ ემსახურებით ამ ყველანაირ ჩანაფიქს და ის მიზანი რომელიც თქვენ გინდათ მიაღწიოთ არის ქვეყნისთვის დამღუპველი მაგას კომენდაცია ამ ადამიანებმა კიდევ ერთხელ ვამბობ ამ ადამიანებმა ერთხელ გააკეთეს უკვე ეს ამ ადამიანებმა ბატონი მიხეილ სააკაშვილი მოიყვანეს ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტად და ამას ნუ გააკეთებთ ხელმეორედ ნუ იზამთ ისე რომ ისეთ ადამიანს აი როგორც ბატონმა დავითმა აღწერა ისეთი პირობები მქონდა შექმნილი საპყრობილეებში, ისეთი პირობები მქონდა შექმნილი ზოგადად რა თავის ანუ პოლიტიკური ელიტის გარშემო რომ ყველაფერი ემსახურებოდა იმას რომ ქვეყანაში არ დარჩენილიყო ნათელი წერტილი. გადაუარა ხალხმა, ქართულ ხალხს მორალურად, ფიზიკურად, ყველანაირად და დღესდღეობით ჩვენ იმაზე ვსაუბრობთ რომ ამ ხალხის მოსვლა თითქმის ფაქტიურად გარანტირებული არის? ეს ხომ სირცხვილია ბატონო ტარიელ და თქვენ რომ აი ამ ხარეს იდგეთ ეს სირცხვილი არის მე ასე მიმაჩნია ზაზა მე შეგეკითხები ყველაზე მთავარს როგორ ფიქრობ შენ ჩაჩიბაიას მიერ და იზორიას მიერ გათამაშებული სცენარი რომელთაც უამრავი სამხედრო მოსამსახურე ქუჩაში გამოყარეს იყო თუ არა ეს და ემსახურებოდა თუ არა ეს იმ საგმეს რასაც მასების ხელისუფლების წინააღმდეგ განწყობა ქვია დიახ იყო ასეთი მომენტი თქვენ იცით რომ იმ პერიოდში ტარდებოდა საპრეზიდენტო არჩევნები ბოდიში საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარებულიყო საპარლამენტო არჩევნებისთვის ზოგადად მასის ანუ განწყობის შექმნა იყო ნამდვილად განზრახული ამ ოპტიმიზაციით მაგრამ როგორც ვამბობ მთავარი მიზეზი ასეთი ოპტიმიზაციების არის რაც შეიძლება ნაკლები
მნიშვნელოვანი ინფორმაციის მატარებელი ადამიანები იყვნენ სტრუქტურაში. ანუ 2008 წლის ომის შესახებ, მაგრამ თავისთავად ესეც იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი. ადამიანები გაღიზიანებულები იყვნენ, ადამიანებს უნდოდათ რომ საბოლოო ჯამში მოსულიყო ის ადამიანი, ვინც მათ უკეთესად ამყოფებდა. და ეს რატომღაც უნდა აღმოჩენილიყო ნაციონალური მოძრაობა, მოძრაობის ფრთა. ლევან იზორიაც, ლელა ჩიკოვანიც, მერე ესე იგი გენერალური შტაბის უფროსი თავის ყველა მოადგილეთ უთ და რა ვიცი ახლა ბრიგადის მეთაურები იქნებიან თუ ესე იგი სარდლები დღევანდელი ემსახურებიან, მე გეუბნებით ამას სრული პასუხისგებლობით, დღეს ემსახურებიან იმას, რომ როდესაც სუსტი და სტორი მომენტი შეიქმნება ამ ასე ვთქვათ ბერკეტის, ანუ თავდაცვის ბერკეტის უმთკივნეულო გადაცემა განხორციელდეს. და ეს იცის ჩვენმა უსაფრთხოების სამსახურმა, დარწმუნებული ვარ, რომ ფლობენ ამ ინფორმაციას, მაგრამ რატომღაც დუმს უყოლა. არავის არ უნდა ამაზე რეაგირება. იმედია ეხლა მაინც ვინმე თუ ისეთი შეხედავთ ამას, ვისაც ცოტა უფრო ხელგეწიფებად ასეთი ასე ვთქვათ გადაწყვეტილებების მიღება, რაღაცა ღონისძიებას ჩაატარებთ. იმიტომ რომ ეხლა მე რო ვამბობ ამას და ამას ხო ხალხი ხო გაიგებს, ამას ხო ვერ წაშლიან ეხლა ხო მეხსიერებიდან. მე გეუბნები თქვენ, მოვა ისეთი ადამიანები ხელისუფლებაში, ვინც რამოდენიმე თვეში, ან შეიძლება რამოდენიმე წელიწადში, ეხლა დროს მე ვერ ვიტყვი, შექმნიან ჩვენთან მეორე 2008-ს. თუ ეს გვინდა, კი ბატონო, გავაკეთოთ და მე პასუხზე უბრალოდ ყველა იქნება პასუხისგებელი. პრეზიდენტი ლათინური სიტყვაა და თავში მჯდომს ნიშნავს, თუმცა მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ არ გვინახია, ჩვენ უფრო ჭაში მჯდომი პრეზიდენტი ვნახეთ, რომელმაც ფაქტიურად მოშალა თავისი ფუნქცია მოვალეობები უმაღლეს მთავარსარდალთან დაკავშირებით. ეს კიდე განხილვის სხვა საკითხია, მაგრამ ახლა აუცილებლად უნდა შევეხო ძალიან მნიშვნელოვან თემას, რომელსაც ჰქვია ნეპოტიზმი. ნეპოტიზმის ლათინური სიტყვა, რაც არ უნდა გასაოცარი იყოს თავდაცვის სამინისტროში მჯდომი უწიგნურებისთვის, და ნიშნავს საკუთარი ბიძაშვილების, ძმების, მეგობრების, ცოლების, ახლობლების სახელმწიფო იერარქიებში მოყვანას და დაწინაურებას. როდესაც ჩვენ ორი არმიის ოფიცერი დღეს სტუდიაში ვზივართ და ვსაუბრობთ თქვენთან, და ეს მაინდამაინც ცუდი საქციელი არ არის, ამ დროს ბატონი გოგაშვილის შვილი ქართული ოცნების ერთ-ერთი საპასუხისმგებლო მიმართულების ხელმძღვანელია, გადაყენებული გოგაშვილის. როდესაც ჩვენ ორი ოფიცერი დღეს თქვენთან სტუდიაში ვზივართ და ეს მაინდამაინც ცუდი საქციელი არ არის, ამ დროს კაბინეტში გამხდარი ლელა ჩიქოვანის შვილი, 23 წლის თორნიკე ჩიქოვანი სახელმწიფო უშიშროების სამსახურში ერთ-ერთ სამსახურს კურირებს. როდესაც ჩვენ ორი არმიის ოფიცერი თქვენთან ეთერში ვზივართ და ვსაუბრობთ და ეს მაინდამაინც ცუდი საქციელი არ არის, მაშინ თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარის ირაკლი სესიაშვილის 18 წლის შვილი დუჩუნა ანალიტიკურ დეპარტამენტში ზის, იგივე უშიშროების სამსახურისა, და ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებაზე ზრუნავს. როდესაც ჩვენ თქვენთან ეთერში ვზივართ და ამ ყველაფერზე პრობლემატურად ვსაუბრობთ, მაშინ თია წულუკიანის ქმარი თავდაცვის უშიშროების სამსახურში ზის და უზარმაზარ პრემიებს იღებს, და მე თქვენ გიკვირთ, რომ პოლიტიკური, რელიგიური, ეკონომიკური დაზვერვის მარწუხები ჩვენ საზოგადოებას ესე ტკივა და ალპობს, რა თქმა უნდა არ უნდა გაგიკვირდეთ. თუმცა პუბლიკაციას ვახდენ ამ ფაქტებისა, გულახდილად გეუბნებით, რომ ეს არის ზღვაში წვეთი იმასთან, რასაც აკეთებდა ნაციონალური მოძრაობა. უბრალოდ იქ გარკვეული ფაქტები არ ჩანდა. დღევანდელი სიტუაცია კი რამდენად არის დემოკრატია, როდესაც ჩვენ უყურებთ ოფიცრის მთავარ განცხადებას ნათქვამ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელიც არის დაპატიმრებული. ეს არის პატიმრობა. ასევე მე მინდა გითხრათ იმ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, რომელმაც უკვე ვიცე-პოლკოვნიკ ზაზა ქვარაია სიუჟეტი დააპატიმრა, ასევე დააპატიმრა ავღანეთის ომის ინვალიდის დავით მახარეიშვილის სიუჟეტი, პოლიტ დევნილის და ყოფილი სარდლის მოადგილეს ვიქტორ ჭელიძის ინტერვიუ დააპატიმრა. რა ხდება ხალხო? ჯორჯ ორუელის 1984-ს მგონია ვკითხულობ იმ ბესტსელერს, სადაც პოლიტიკურ ოპონენტებს უსწორდებიან აი ესე პროდუქტიულად და მოწყვლადად, როგორც დღევანდელი არასამთავრობოები იტყვიან და კიდევ ბევრ რამეს იტყვიან და იმდენ რამეს იტყვიან, რომ უცხო სიტყვა და ლექსიკონის შემდგენელსაც კი გაუჭირდება იმენი ტერმინოლოგიის დახარჯვა თქვენს ცნობიერებაში. ბატონი ზაზა, რა თქმა უნდა, მოვიდა ამ ეთერში, ჩვენ ამ ეთერს გეგმავდით დიდი ხანი, მე მას მივცემ
თავისუფალ სიტყვას ხოლო ამ სიტყვის შემდეგ მე ჩემი მონოლოგი დაგემშვიდობებით. ბატონო ზაზა თუ შეიძლება. მინდა საზოგადოებას უთხრა ბოლო თვენახევრის განმავლობაში რას ვაკეთებდი? ჯარიდან ასე ვთქვათ, რომ წამოვედი და თავისუფლება რომ მომეცა და მანამდეც ერთი თვის მანძილზე აქტიურად უჭერდი ერთ-ერთ საპრეზიდენტო კანდიდატს ხარს. რატომ ვაკეთებდი ამას? ზუსტად ვიცოდი, 100%-ით ვიცოდი, რომ დღეს საქართველოს დაუტოვებდნენ არჩევანს ამ ორ კანდიდატურას შორის. და ვიცოდი, რომ მე როგორც ადამიანმა, როგორც ამდენი წლის საქართველოს სამსახურში მყოფმა პირმა, ვალდებული ვარ, რომ გავაკეთო უფრო მეტი, ვიდრე ამის ასე ვთქვათ შესაძლებლობა მომეცემოდა აი ამ თანამდებობაზე, სადაც ვიყავი და ამისთვის წავედი შეიარაღებული ძალებიდან, იქ სადაც 25 წელი ვიმსახურე და სადაც მთელი ჩემი ფაქტიურად ახალგაზრდობა გავატარე. მე ვფიქრობ, რომ მე მიზანს მივახციე, ძალიან ბევრი ლაივი ჩავწერე, ძალიან ბევრ ადამიანებს შევხვდი ქუჩაში. ერთ ადამიანს არ უთქვია, ქვეყაი ხალხო, ერთ ადამიანს არ უთქვია, რომ ხარს დაუჭერენ იმ ხალხს, ვინც დღეს მთავარი კანდიდატები არიან. 5000-მდე ადამიანს შევხვდით, თქვენ წარმოგიდგენიათ? უშუალოდ ვესაუბრეთ ამდენ ხალხს, თორე შევხვდით ალბათ, რა ვიცი, 50000 მაინც ქუჩებში, სკვერებში, რაღაც დაწესებულებებში, ბაზრებში, ავტო ესე იგი სადგურებში, მეტროებში, რა ვიცი, ყველგან. მე რისი თქმა მინდა, თუ დღეს საზოგადოება ვერ მიხვდა, რომ ჩვენ გვმართავს ძალიან დიდი ბოროტება, ძალა რომელსაც განზრახული აქვს, შეგვიყვანოს ჩვენ ისეთ ადგილას, სადაც ერთადერთი გამოსავალი იქნება უფსკულში გადაჩეხვა და ჩვენ თუ ვერ მივხვდით რისი გაკეთება არის შესაძლებელი, ჩვენ უფსკულში გადავიჩეხებით. მე გეტყვით თქვენ ერთადერთ ვარიანტს, რა არის გამოსავალი. თუ დღეს ეროვნული ძალები, ვინც კი არის, აგერ მე ვთვლი რომ ბატონი დავითი არის ეროვნული ძალა, მისი ნაწილი არის, იმიტომ რომ ის იბრძვის ქვეყნისთვის. მე ვთვლი რომ არიან ადამიანები, ვისაც ამის ასე ვთქვათ თქმა დღეს შეუძლია საქართველოში. თუ ეს ხალხი ვერ მოახერხებს ძალიან დროის ძალიან მოკლე მონაკვეთში შეკრებას, დადგომას ერთად და გამოცხადებას, რომ ჩვენ ვდგავართ უფსკულის წინ, ხვალ უკვე გვიანი არის, მაშინ ხვალ გვიანი იქნება. ბატონო, ეს არ იქნება ბატონი ზაზას პირველი და უკანასკნელი საუბარი თქვენთან ამ ეთერით. თუმცა მე მიჭირს რამე კომენტარი გავაკეთო. დღეს მე მინდოდა თქვენ გწოდნოდათ იმის თუნდაც 5%, რაც საზოგადოებას დაუმალეს და ერთ შეკითხვას, რაც ბატონო ზაზასთან დავსვამდა, უფრო ცხადი რო იყოს თქვენთვის, მე მინდა მისი კომენტარიც მოვისმინო. ბატონო ზაზა, ჩვენ ამ საარჩევნო პროცესთან დაკავშირებით ორგანიზაციაში, სადაც გაერთიანებული ვართ თადარიგის ოფიცრები და რომლებიც ვიცნობთ არმიის და ძალოვანი უწყებების ხასიათს, გქონდა სურვილი ჩავსულიყავით ავღანეთის რესპუბლიკაში და მოგვეხდინა CSKO-ს მიერ სანქცირებული მონიტორინგი საარჩევნო პროცესისა. ჩვენ ამის უფლება არ მოგვეცა, მიუხედავად იმისა, თავდაცვის მინისტრის წინასწარ იყო დოკუმენტაცია გადაგზავნილი და ჰქონდა იმის სურვილი, რომ რა თქმა უნდა ფინანსურად ყველაფერი მოგვეყანა მზადყოფნაში. არ მოგვეცა ამის საშუალება და მე მინდა ერთი ამის შესახებ გამიკეთოთ კომენტარი და უმთავრესად შემდეგ ერთ პატარა კითხვას დაგისვამთ და ალბათ გავალთ ეთერიდან. კი ბატონო, მე შემიძლია ვთქვა, რომ ის თქვი კიდევაც, რომ კონტინგენტის ხელმძღვანელი არის ის პიროვნება, ვინც ბაჩანა ახალაიას დროს იყო ხელმძღვანელთა ამდებობაზე ჩვენ შეერაბულ ძალებში. დარწმუნებული ვარ, რომ შემთხვევით არ აღმოჩენილა ის იმ თანამდებობაზე ამ პერიოდში. დარწმუნებული ვარ იმაში, რომ ანუ ეხლა ჩვენ სამხედროები იცით რანაირად შეიძლება ჩვენი მართვა, ზოგადად რაღაცა ერთი ინფორმაცია რო გაავრცელო და ეს სამეთაურო რბოლი და რო წამოვა ამ ინფორმაციას თავისთავად ჯარისკაცის და კაპრალის და ნებისმიერი ოფიცრის დონემ და დაიყვანენ, გააჩნია როგორ იტყვი ამას, მაგალითად თუ იტყვი იმას, რომ იცით რა, სალომე ზურაბიშვილი ის პიროვნება არის, ვინც ჩვენ ქვეყანას უღალატა, იმით რომ 2008 წლის შესახებ განცხადება გააკეთა, რომ დაიწყეთ ომი ჩვენ. კიდევ ერთხელ ვადასტურებ, ომი დაიწყეთ, ომი დაიწყო რუსეთმა, ეს უნდა ვთქვა ბატონო და კი ბატონო, ომი დაიწყო რუსეთმა 93 წელს, 92-ში ოსეთში დაიწყო ომი, 2004-ში და 98-ში გალის მოვლენები დაიწყო, 2008-ში, მაგრამ ეს ომი მან დაიწყო სულ გაყიდული ქართველების ხელით ბატონო დავით.
ასეთი ფორმულირება ჯერ არავის არ უთქვამს არცერთ ეთერში და აგერ მე ვიძახი. ეს ომი, ყველა ომი, რაც კი საქართველოში იყო, დაიწყო რუსეთმა სულ გაყიდული ქართველების ხელით. კი ბატონო. ამიტომ როდესაც გააჟღერა ქალბატონმა სალომენ ეს ასე ვთქვათ 2008 წლის შესახებ, ეს თავისთავად დარტყმა არის ჩვენთვის, ჩვენი შეიარაღებული ძალისთვის, მაგრამ რომელია უფრო მეტი დარტყმა? ის რომ საქართველოს მთელ მსოფლიოს ანუ იციან ამის შესახებ და ჩვენ უმალავთ, ჩვენ ამას უმალავთ, ის უფრო მტკივნეულია თუ ის არის უფრო მტკივნეული და სწორი, რომ ეს უნდა ითქვას იმისათვის, რომ ჩვენ ჩამოვიბანოთ, როგორც ქვეყანამ ჩამოვიბანოთ ის სირცხვილი და ეს ყველაფერი გადავცეთ იმ პირებს, ვინც ეს სინამდვილეში ჩაიდინა და ამის ჩამდენები დღეს თუ არა ხვალ მოვლენ და იქნებიან ჩვენი ხელისუფლების ისეულ ხელმძღვანელები. ამაშია საქმე ზუსტად. ბატონო, თქვენ როგორ მიიჩნევთ იმ ჯგუფის წასვლა ავღანეთში? ჩვენ 5 წუთი გვჭირდა, რომლებიც სანქცირებული იყო CSKO-ს მიერ და ამის აკრძალვა თავდაცვის მინისტრიდან იყო თუ არა დემოკრატიის შეზღუდვა? თავისთავად შეზღუდვა იყო და მე გეტყვით კიდევაც, სავარაუდოდ იმათმა ეხლა რა თქმა უნდა იციან თქვენი მოღვაწეობის შესახებ, იციან რომ ესე იგი უამრავი ადამიანი არის ისეთი, ვისაც იცნობთ ეხლა დღეს, ვინც კონტინგენტში არიან და იცოდნენ რომ თქვენ თვალს მიღდება კურს მიღმა არ დარჩებოდა ინფორმაცია, რომ ასეთნაირად ავრცელებდნენ ამ ინფორმაციებს, რომ აი ასე და ასე, და ეს თავისთავად განაპირობებდა იმ შედეგს, რომელიც დადგა ავღანეთში. ბატონო ზაზა, მეორე ბლიც შეკითხვაც უცებ შეიძლება ასე ითქვას. თქვენ მსახურობდით იმ დანაყოფში, რომელსაც გენერალური შტაბი ქვია და უყურებდით იმ ხალხს, იმ სახეებს, რომლებიც იმ ბეტონის კედლებს მიღმა არიან. როგორ რეაგირებდნენ ისინი საჯარო კრიტიკაზე, რომელსაც ჩვენ აქედან სიმართლის ბომბები ვითვისროდით? მე გეტყვით იმას, რომ ოფიცრები, ვინც მართლა გულიანად თავისი მთელი ესე იგი სული და გული დემსახურებიან ქვეყანას, მათთვის ეს ინფორმაცია ყოველთვის იყო როგორც მალამ. მაგრამ ის ხალხი, ვისაც ეს ხდებოდა, რა თქმა უნდა, როგორც ის არის გამოსროლილი ნემსაძეებისგან, თავისთავად ტკივნეული იყო და ისინი ამას გრძნობდნენ ყველაფერს. მე მიხაროდა, მე ვიყავი თანამდებობაზე, მაგრამ ვიცოდი აბსოლუტურად არ ქონდა აი ამ შავბნელ საქმეებში არანაირი წვლილი და მე მიხაროდა, რომ თქვენ ამ ინფორმაციებს აჟღერებდით, იმიტომ რომ ეს მათთვის ტკივნეული იყო. იმიტომ ვარ მე თქვენთან, რომ თქვენ გაარღვიეთ ეს კედელი თავდაცვის სამინისტროში. მე თქვენ გეხმარებით უბრალოდ, რომ ბოლომდე მიხვიდეთ. აი ეს ჩანაფიქრი, რაც გავ, უნდა მიუყვანოთ ბოლომდე. ბატონებო, სტუმრად იყო შეერაღებული ძალების ვიცეპოლკოვნიკი ზაზა ქვარაია, ომების მონაწილე ტერიტორიული მთლიანობისა, მე შეერაღებული ძალების თადარიგის ოფიცერი დავით ნემსაძე ვიყავი თქვენთან. ეს გადაცემა აკვარიუმი იყო, კარგად ბრძანდებოდით. დიდი მადლობა.